შენ გადაწყვიტე რომ გამტროლო ხო? Blackbox არ გათხოვებ. აი ეგრე Blackbox არ გათხოვებ, არ მოკიდო ხელი. არაიღო ისიქიდან. არ არსებობს, ბიჭო, სერიოზული სახე დღისმენდი. მე გადავედა. სალამი მეგობრებო. კაი, ეხა უყურებ, თავარი ამბავია, ეს არ უნდა გაიმაზოს. თავარი ამბავი, მოკლედ, აი ეს არ არის რეკლამა. ეს არ არის რაღაცაზე მოწოდება ვინმესთვის, რომ თქვენ ამაზე გადადით, ბეტაფლაი ცუდია და ის კაია და ეს ცუდია. არა. ეს არ მიიღოთ როგორც რეკლამა. ეს არის უბრალოდ გიყვებით ამბავს. მეტი არაფერი. ვინც მე პირადად მიცნობს, იცის რომ მე ფეტეკით დავფრინავ. ძალიან მიყვარს ალფა, სფერმირი, აი მაგი ეგ არის ერთ-ერთი საუკეთესო ჩემთვის და ნუ რა თქმა უნდა ქისის პრაშივკა. ეგეც ძალიან მიყვარს. მოკლედ ეს პროგრამული უზრუნველყოფა. ხო, ხო, ხო. სხვა ფრენის კონტროლია, საერთოდ სხვა ტიპი არის და სხვა რაღაცაზე არის გათვლი. და ერთადერთი მერითიც მანდ ძირითადად უფრო მეტად кайფობ ხოლმე არის ის, რომ აი თუნდაც იქ რაღაცას გავეხახუნები, რაღაცა დავჯდები იქ რაღაცაზე, ანუ სხვანაირ რაღაცების საშუალებას გაძლევს, რასაც მაგალითად air mode ჩართულ დრონზე მაგას ვერ ისწავლე. Ну, betaflyzets კონდა ეგრე გაკეთებული მე, მაგრამ ნუ ის ეფექტი არ აქვს რა, რეალურად რა ეფექტიც ამაზე გააქვს და ნუ რა რითიც მე პირადად кайფობდი არ იმდენი უბურღე ამას ტვირი. იმდენი პროსტა მეთქი ბიჭო, ერთი სადე. Ну, ეგ ერთი სადე ხო ხვდებით, ფინანსური ხარჯი არის და ნუ თავსი კაევდა და მე ვუცებ ერთ დღეს თავში დაარტყა, რომ თავში კი არ დავარტყა, ჩემმა ფლაიტ კონტროლერმა, ფრენის კონტროლერმა დაარტყა. ხო, ეგ იცი რომ დაიწვა, ისე დაიწვა, რომ მივაერთე კომპიუტერში ბექაპი გადმოუწერე. მეორე ჯერ მივაერთე კომპიუტერში და ჰოი, საოცრება. მეო დავტავე ჩატიო. ხო, მაგრამ ეგ გარნიშნავს იმას, რომ Betaflight ცუდია. მაგას არ ამბობ. უბრალოდ ეგრე დაემთხვა, ეგრე ნებისმიერ შეიძლება, ფეტექსაც შეიძლება დაემართოს და ისიც დაემართოს, ეგ ჩოლბრი ამბავი. და გავიწყდებოდ, რომ ეს არის hobby grade electronics, ანუ ეს არის super duper რაღაცა ისეთი ელექტრონიკა, რომელიც უნდა იყოს ძალიან გამძლე, უნდა იყოს რაღაცა ისეთ სიტუაციებში იმუშაოს. სადაც გამძლეობა არის დიდი მოთხოვნა, ჩვენ გვაქვს ჰობის დონის ელექტრონიკა, რომელიც შეიძლება ესე თავისუფლად გამოვიდეს ჭყობრიდან, ისე რომ ვერ გაიგო რატომ. ამიტომ ეს გასაკვირი არ არის, შეიძლება ნებისმიერ ფრენის კონტროლერს ან ძრავების ბრუნების კონტროლერს მოვიდეს ეგეთ რაღაც, შეერთო და დაიწყოს უბრალოდ. ჯო. ხოდა. ხოდა. რა ხდება? ლევანი სრულიად შეიშალა. და გადაწყვიტა რომ სადოს. სადოს. არიყო თლაც. საგონებას. მე გარ მithkams თვითონ ეძახის. და სადოს. საერთოდ სხვა სისტემაა, მეგობრებო. ვისაც ეგ არ ვანგითი არ ფრენია, ვერაც ვერ. საერთოდ სხვანაირად დაფრინავს. სხვანაირი ალგორითმი აქვს, სხვანაირი პროგრამული უზრუნველყოფა აქვს, დათვლის სისტემა ძრავების საერთოდ სხვანაირად მუშაობს. 4 ჯერ უფრო სწრაფად მუშაობს, ვიდრე Betaflight-ზე გვაქვს მაგის საშუალება და არ ვიცით, ეს არ არის დაწუნინგებული. ეს დრონი არ არის განასწორები, არაფერი, უბრალოდ რაღაცები ზეპირად რაც შეიძლება და ეგენი ჩააკორექტირა თვითონ. რა თქმა უნდა, ცოტათი მეც დავეხმარე, ცირედით, მაგრამ ძირითადად ყველაფერი თვითონ ქნა. ეხლა არის ის მომენტი, როდესაც ვნახავთ ფოტოშოპს. ვნახავთ ჩვენ ამას. მოეწონება თუ ეს რანაგავიაო იტყვის. აჰა. გამოყვევით და უყუროთ. მოკლედ ჩემ ახალ ატყობილ კვადზე ფეტეკის ტეკი მაქვს. 45 ამპერიანი ESC და G4 ფრენის კონტროლერი. ეგეც ფეტეკის. ფეტეკის. ტეკია. თავისი spike absorberit. Ну, ეგეც ფეტეკი. ჩაყლაპოს და თავისივე კონდენსატორით. Ну, კამერა 35 გრადუსზე დავაყენე და ამ ბოლო დროს სიმულატორში რომ ვარჯიშობ ხოლმე 35 გრადუსზე კარგად მიდის რაღაცები და ნახოთ რა გამოვა. Ну, ეხ სიჩქარეს მოუმატა და აი ესეთ იმაში რა ქვია, ადგილას რამდენად ხო. შევძლებთ მთელი სიჩქარის გამოყენებას არ ვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მაგრამ ეს იგიჟეები იქნება. ეხო ის кайფი რაც აქვს მაგას, იმედია კაი გამოვა. ერთ რაღაცა რომ
სისველის აღარა შინია უკვე ჩემ ფლაით სტაქს. ხო, წაუსვა რაღაცა თხაპლი, თხაპლი, მიუთხაპდე, მოუთხაპდე და დაფარული არის წყალგამძლე ფენით. ას ისიც რა, ფრენის კონტროლერის და ძრავების კონტროლერის, ასე რომ წყნარა თუ არა. უი, უი. ამაში შენ ის არ გეტევა ხო სქელი, მოიცადე? არა, სქელი კი არ მეტევა და სქელი კი არ მეტევა. ნა. რა, იეს. ნა. ხო, მადლობთ. ეგეტევა. ეგ არის მაგისტრის განკუთვნილება. ხო, მარა, ჩემ დიდ აკუმულატორს მოერევა. აი, მოწუდება, კი, კი. მე მაგი ბენია და. ხო, მადლობთ. ეს აკუმები გვაქვს. აა, ვიცი, ნახე. აა, ეს თხელი რატო იცი? ამასო სილიკონი აქვს. ხო. ხო და ამას სილიკონი არა, პროსტა ის დამჭერია რა. ნუ, კიდე ეს. ხო, ნუ, სხვა გზა არა გვაქვს. ვინც ამ სფეროში იმაზე ვართ. ან აპექსზე ვინც არის და ეს ან მას იყენებ, ან იმას, რა ქვია. ეთიქსის. ო, yes. MMS. ხო, მოკლედ. ხო, ეხლა უყურე, აქ ჩვენ კი გვაქვს external black box-ი. შავი ყუთი, როგორც მოგეხსენებათ, არც ქისის ფრენის კონტროლერებს და არც ფეტეკის ფრენის კონტროლერებს და ამ სფეროში იმებს არ აქვს თავისი ინტეგრირებული black box-ი, გარედან უნდა დააყენო ხოლმე ეგ ცალკე, იმიტომ რომ სხვანაირი ტიპები არიან, არ ვიცი რატო არ აქვს, როცა შეიძლება Betafly-ზე გქონდეს და ჩაობრევათ მარტივად აკეთო საქმე, აქ ეგრე არ არის. Ну, აქ ბიჭები იძახიან იმას, რომ ზეპირადაც იმდენად კარგად წორდებაო, რომ საერთოდ არ არისო საჭირო black box-ის გამოყენებაო და ну თუ ვინმე სჭირდება, მე რე ცალკე დამატებით ყიდულობს და ეგ რატო არ აქვს, იმიტომ რომ თვითონ ფრენის კონტროლერი არ ღირდეს რაღაცა ოდნავ უფრო მეტი. ერთ რამს დავამატებ, ამის მთელი მუღამი არის ის, რომ აი iPhone-ივით არის რა. იყიდე და მუშაობს. ა ტუნინგი და რაღაცები ვაფშე არ ჭირდება ამას რა. ჩიტმა ამბა მომიტანა რომ აი კამერა ვინც მიიღებს იმას. ნაცნობი კაცის გაკეთება. ხუთენის პრესეტი მიდის აბსოლუტურად ყველა მოტორზე, ყველანაირ ძრავზე. იქნება ეს მაღალი კავეთი, დაბალი კავეთი თუ რაღაცა ყველაზე მუშაობს და ნუ ნორმალურად. აი Betafly-ზე მაგალითად ხო, ქარხული ან დეფოლტი რაც არის, იმითი რომ იფრინოთ და ეს ჯანჯღარებს და გააჩნია როგორი სიმძიმის და რომელ კამერას დააყენებთ და ეს ჯანჯღარი უფრო გაუარესდება ან შედარებით ნაკლები იქნება და ანუ Betafly-ზე ეგრევე ტიუნინგი გინდა ფილტრები უნდა დაუყენო. აქ ეგ არ ჭირდება. ფილტრები ვაფშე არ აქვს. ფილტრების სექცია. აქ როგორ არა, აქ ეხა შესაძლოა არ შეიყვანო. ფილტრები აქვს, პროსტა როგორ აქვს. ძალიან გათვითცნობიერებული არ ვარ ძერობით და შეიძლება რაღაცები. ფილტრები აქვს. პროფესიონალი აქვს. არა, ფილტრები როგორ აქვს, იცი? თუ გაქვს ძალიან სუფთა ფრეიმი, იქ უფრო ბლოთ მიუწერო, ჰაის დაწერ. რომ ძალიან მაღალი დონის ფრეიმი აქვს. ეგარი? აა. თუ შენ გაქვს საშუალო ფრეიმი, ცოტა ხმაურიანი ფრეიმი, იქ მიუწერ middles და თუ შენ გაქვს კარგად ნაჯები, მაშინ lows მიუთითებ და პლუს ამას კიდე გაქვს გაუფილტრო თუ არა. ეგ ფუნქცია და კიო ეუბნები და ჩაურთო მაგ წიჭკას. ანუ ფაქტურას არა აქვს ხა, ეგ ნიშნავს რომ არა აქვს. ხო, ანუ მარტივია. Betafly-დან გასხოვებით იქ PHG-ში რა. სათავო სიხშირეს უნდა ზდიო და აქა. სათავო ხალისკი უნდა დაიცვა და რაღაცები. ხო, დისერტაცია. Всё, ура. წავედით, ეხა ვიფრინოთ. ხო, მოკლედ ჩემი რადიოს დავა აპგრეიდე ახალ. Welcome to HTX. საჩე ვიძლია. მე ეგეთი რაღაცები არ ვიცი. არა, რო დააბ და ახალ იმას რო ჩაწერ. პროგრამას უკვე ეგრე წავა. ხო, ეხლა ამას რა აქ განსხვავებული? AR mode-ი. არა აქ. ამიტომ მე მომიწევს ჯერ არმი გავაკეთო ამ ვილაკით და მე AR ანუ პიდლუპი გავააქტიურო ამითი და უკვე იმას რა ქვია, გაზს რომ მივცემ და ისე დაიწყოს დრონი მოქმედებას. მოქმედებას. ანუ სანამ ამ ტუმბლერს არ ჩამოუწევთ ხო გაზს რომ გაზი რომ ვაწოლოთ არაფერი არ მოხდება რა. ეგ არის განსხვავებული Betafly-ისგან რა. და კიდე ეგ ფუნქცია იმისთვის ჭირდება, რომ აი ხა ელემენტ შეერთებულზე, მაგალითად ამას რო ელემენტ შეუერთებ, ეხა ხო ტრიალებს ზრავი. ხო. ელემენტს რო შეერთებ ზრავს ვეღარ დაატრიალებ ხელით, იმიტომ რომ იმაზე ნაპრიჟენია ქართულად როგორ არის? ძაბოა. ძაბოაზეზის. მოჭიმულია. მოჭიმულია და ზრავები არ ტრიალებს. ანუ მაგისთვის არის ეგ ფუნქცია, რომ უბრალოდ სამერ რო ჩამოვარდები და მე პროპილერები დაზიანებულია, ძრავი ხარ არის დაზიანებული, ეგრო ნახო, მაგითი გადართავ, დაარმე პიდლუპის გარეშე, დატრიალებ ამატორები, ნახო, რომ ყველა ტრიალებს, მე ჩართავ პიდლუპსაც და აგძელებ ფრენას. Ну, თავისი პლუსი, თავისი მინუსით. მაგრამ მე ჩემთვის ეგ პლუსია მაგალითად. ეხლა? აბა ლევანჩიკ. რა გამოვიდა?
აა უი მოიწამლა მაგ გასაწმენდი მოიწამლა მე მგონი მოწონს ბიჭო და არაღიარებს კაიგი ეხა კიდე ერთხელ ვიმეორებ ეს არ არის რეკლამა ჩვენ არ უწევთ პროპაგანდას რო ვინმე ფეტეკი იყოს დამწყებო იმტრენდი ბეტა ფლაიტზე არ გინდათ არ გინდათ იმიტომ რომ სისტემა ცოტა სხვანაირია გაგიჭirdებათ გასწორებათ ყველაფერი ბეტა ფლაი არის ძალიან მარტივი გასასწორებელი და გასაჭუნინგებელი მოდი გაფრენდი დეფოლტზე ბეტა ფლაიტი ესე რო იფრენდეს რა უჭირს მაგრამ აი ხა თქვა ცოტა ვიტყუები ცოტა დეფოლტზე არ არის რაღაცები შეცვლილია მაგრამ არ არის დაწუნინგებული ეხა ვიძახი აი ბლეკბოქსი არ შეგვიერთებია იგი გვიდებს საკე და ეხა ლევანი რომ მორჩება კაი მე უბრალოდ ავდგები და შევაერთებ და ვნახავთ რეალურად რა ვიდეოს რაღაც ხარბეზებია ხე მეორე ჯერ გამიჭედა არ ვიცი რისი ბრალია მაგრამ მანქანა რო გეფარება შენი შეიძლება აუნს ბექი არა ისა კვატი ო მანქანა რო მეფარება მაგის ბრალი არის ზუსტად მანქანის გვერდაზე ხარ და აი ხოლმე მთლიანად გეფარება მანქანა ეხლა საჩემო არა. ეხა გულახდელა თქვი, მართლა ხდები სხვაობას? ო, ეხა ცოტა კონი. ეხა ბოდიში არ არის დასტურებული, შენ. შენ სიმაზე რა თქვი, მატორებზე. ოიო 3 და 4 ხო მოვიდ მოვიდ აი ბალახში არ ჩააგდო რა გამოიტანს იქიდან მე აა უი ძა ის არა თითოეული ბანკის იმას მიჩვენებს ვიდეთ რა გაია ხო მეთქი არა ის ხოთა ანუ OSD-ში OSD-ში თითქოს მეგონა რომ არ იყო ეგ რა ინდივიდუალ ესე იგი ჩვენ ხო 6 ბანკიანი მეთქი რა ქვია 6 ეს აკუმულატორები დაუფრენავთ და მე უყურებ ხოლმე ბანკის დაბუას და არამთლიანი აკუმულატორის დაბუას. ხოლმე ეგრე მივეჩვია რატომღაც რა, ხო და. ეგ მგონი მეგონა რომ არ ქონდა. ხო და ეხა აღმოაჩინე რომ აა შეგიძლია ცალკე ეგეც რა ის? ჩავრთე ხო და მეთქი თუ იმუშავებს ხო და იმუშავა. კი, კი. ჟი არა, ყველაფერი აქვს. აა. ნუ ეხა. აჰა, ნახე როგორ გავათმე ძრავები. ეს აი ხა მიჭირავს ხელით თავისუფლად შევძლებ ეს დავიჭირო 10 წამის და 1 წუთიც. ანუ ეს არ იქნება 50 გრადუსზე ასული. და ნორმაში ითვლება 70 გრადუსამდე რო ავიდეს ნორმალ ითვლება ეს. აჰა. ბოლი გავადინეთ? Ну, ჩემო მეგობრებო. ეს ადამიანს მოიწამლა. ხო და მოკლედ ამ მოიწამოს ხანაი რაღაცა საერთოდ ხარ ამია
არა, ახლა რაღაცა ეს ვიდეო ჩვენ გამოგვია, ისე რომ თვითონ რამის რეკლამას ვაკეთებთ. აი, არანაირი ინტერესი არ მაქვს დედას გეფიცები, მეგობრებო. არავინ არ იფიქროს, რომ ამის ინტერესი არც არავის არ გირჩევთ, რომ ეს იყიდოთ. არც აფილირებული ლინკი შემოთავაზება არ შეგვიძლია. და რომ სიყოს, მაინც ვიტყოდით, რომ დამწყებისთვის მოკლედ ჩემი როგორც ანუ ეხლა რომ შევიძინე ეს და აქამდე უცნობი იყო რა იყო საერთოდ ეს პეტეკი, ჩემი გამოცდილებით ეს არ არის დამწყების საქმე. ამ მისი გამოყენება, იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოთ რაღაცა დონეზე საფრენოსნო უნარებით. და ცოდნითაც რა, მარტო ეგეც არა. ხო, ანუ საფრენოსნო უნარებით და თვითონ ცოდნით. არა, მოდი ასე ვთქვათ, რომ ზოგადი ცოდნით რა. ანუ აქ პიჯუნინგზე და იმაზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ ისეც კარგად დაფრენავს რა, ეგ ვაფშე რო არის ცოდები პიჯუნინგი. ნუ კარგად დაფრენავს რა. ზოგადად უნდა იყოს აზეის OSD რა არის, რაღაცა როგორ უნდა დააყენო, ის რას ნიშნავს, რა შეიძლება ნიშნავდეს. ეგეთ რაღაცეებს და ასევე საფრენოსნო უნარებიც უნდა კონდეს საშუალო და მაღალ დონეზე, რომ გაიგო ამისი მუღამი. ისე შეიძლება იყიდო და კითხო შენ თავს, რომ რა მინდო და რას გადავიხადე ამ ხელათ ახა ესეც რაღაცაში. ნუ დაფრინავს ხო რა ამე. ხო, მაგრამ მოდი, არ არის ისეთი თანხა, რომ თქვა, ანუ კარგი Betaflies Prenis კონტროლერი და კარგი ეს კი რომ იყიდო, ზუსტად იგივე ფასია. Holy Bros, მაგალითად. შეიძლება უფრო იაფიცა. კაკუტე და Flight Controller და Teco Speed Controller რო იყიდო, ხო, ანუ იგივე დაგიჟდება რა. $160-180 დოლარი სადღაც ეღირს. ისიც Betafly. ხო. დაახლოებით იგივე თანხაში გადის. კი, ახლა შეიძლება ისინი F4-ები არის, რომელიც $50 არის ისიც და ისიც რა, მაგრამ ეგ ნუ ჩვენ ახლა სპეციალურად არ გეუბნებით რომელი ფრენის კონტროლერი. G4 არის ძალიან ბევრი სხვადასხვა სახეობის, სხვადასხვა გიროსკოპებით და სხვადასხვა მოდიფიკაციებით რა. სპეციალურად არ გაჩვენებთ რომელი გვიდგას აქ, იმიტომ რომ აქ რაც დგას, ერთი მე მაქვს ეგეთი და კიდე მაქვს ერთი საერთოდ სხვანაირი. ანუ არც ერთს არ განახებთ კონკრეტულად რომელი დგას, იმიტომ რომ არის ბევრნაირი. ვიღაცას რომ მოგინდოთ ეხა ამის ყიდვა და ჩვენ ჩუმად გადაწყიტოთ და რაღაც გამოწეროთ. არ ვერ იყიდეთ ზუსტად ესეც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა ვარიანტი არსებობს ამისი რა. და შეცდომას დაუშვებთ უეჭველი და ინანებთ და არ მოგეწონთ. კი, ყიდვის დროს პირველი შეცდომა არის ეგრო გადავწყვიტე ამისი ყიდვა, ისე რომ Betaflight-ზე არ მაქვს ნაფრენი აიბლომათ რა. ანუ პირველი შეცდომა ეგ არის, იმიტომ რომ საერთოდ ვერ მიხვდები ამის მუღამს. ხა, მენიუ განს. აი ეს რა მაგარი რაღაცა თქვა ბიჭო, აზე ხარ? აი Betaflight-ზე თუ რაღაცა პერიოდი არ აქვს გატარებული, ვერ მიხვდები ეს რა არის. ორი ოდესი თქვით გითხარი კიდე რა შეგრძნებები იყო, ანუ რა იგრძენი კიდე განსხვავებული. კონტროლი. დრონ შენ მართავ. ხო, რა, კონტროლი გაქვს აბსოლუტურად 100%-იანი რა. რაც გინდა, აი როგორც იმაში კომპიუტერში რო ვარჯიშობ ხოლმე, იგი დაფრინავ ზუსტად იგივე ბონდი იყო რა. რაღაცა პროპოშები და რაღაცა მაიმუნობები არ გაწუხებს რა. ანუ როგორც იქ დაფრინავ, ის პროპოშები რო გათიშული გახდა ისინი ჩათიშული როა, პროსტა ტრიკებს ვაკეთე, ეგრე დაფრინავ აკაც რა. კომპიუტერში თამაში ვითარი რა. ძალიან მიხარია რომ მოგეწონა მართლა. ხო და თან კიდე ის აქვს ამას, ნუ მინუსი რა აქვს, იცი, OSD არა აქვს Betaflight-თან შედარებით. თუ long range ამით გამორიცხე. არ გამოვა, იმიტომ რომ ის long range რაც გჭირდება ის ტელემეტრია საერთოდ არა აქვს OSD-ში. ისინი რა ქვია, GPS კოორდინატები გინდა. აი, ხა პრესში არის, ხო? პროსტა ეს ჯერ არ არის ეგ ახალი firmware-ი საჯარო, ანუ ხალხისთვის არ არის გამოსული, ჯერ მაინც საცდელი ვერსია და ანუ ერთეულო რამოდენიმე ადამიანია, ვინც მაგას ტესტავს რა. ხო, ესეთი ექსპერიმენტი კიდე უნდა ჩაგვეტარებინა, რომ ანუ ამის მუღამი ისაა, რომ ესა რა ქვია, თუ გინდა მოხსენი კამერა, action კამერა, გადასაღებია, თუ გინდა დაუყენე, მაინც ერთნაირად დაფრინავს. ეხა შევცვალე. წონა კიდია. ხო, წონა კიდია. ეხა შევცვლით პროპელერებს და თან მოხსნით ჩვენ კამერას. Action კამერას. DJI Action კამერას. და ნახოთ რა შეგრძნებები იქნება თუ არა. ხო. რეალურად არ გაძლევს ხაობას. ერთადერთი ხაობა შეიძლება მოგწეს რა, მეცი. ძალიან ძიმე კამერას თუ დაკიდებ. იქ არა, ახლა 50 გრამი უნდა ჩახსნა შენ. ამ 50 გრამს რო ჩახსნი, ოდნა უფრო დამსუბუქდება დრონის, ანუ მე მაგას გქონდა ხოლმე ვარდნის სიჩქარეს. ანუ თავისუფალი ვარდნის სიჩქარე მაკლდება თუ კამერის გარეშე ვარ, თუ კამერიანად დაფრინავ, ცოტა უბრალოდ ოდნა უფრო სწრაფად ვარდები. ეგ არის ხაობა. ეხლა როტორის რეკლამა არ გააკეთე. ეს ჩვენი ესე. მოდი ვაჩვენოთ. როტორიოთ ეს მოსახსნელო.
რომელიც ჩემ ახალ ჩაკუსკუსებულ ჩანთას ჩამოყვა. ჩაკუსკუსებულ. რომელ ჩანთის განხილვასაც შემდეგ შემოგთავაზებთ. ეხლა უყურე, პროპელერების რეკლამას არ ვაკეთებ. შეხედე, პირიქით უჭირავს სპეციალურად. პირიქით უჭირავს. არ ვაკეთებ. არ ვაკეთებ. გამოიცანით. მე მოხსნილი მაქვს ყველანაირი ვალდებულება. მე შემიძლია ვთქვა, რომ გენფანიცკაია, მე შემიძლია ვთქვა, რომ HQ-სკაია. ვერავინ ვერ დამავალდებულებს, ვერაფერს მიუხედავთ იმისა, რომ HQ სპონსორი მყავს. შეთანხმება არის ეს შემდეგი. ჩვენი მუღამი რამე არ მომწონს, ვიძახი რომ არ მომწონს. და გეუბნებით პირდაპირ. მე ძალიან მომწონს გენფანის პროპები. მაგრამ ეს HQ-ს ორი მოდელი პროპი, რომელიც ძალიან მომეწონა, არის ETX-ის, ერთი ETX-ის აი ახალი ვერსია რაც არის 3-3 პიჩით და მეორე მომწონს ეს ჯუსები J37 HQ-სი. ეგეც ძალიან მომწონს. Ну, სხვა სხვა რაღაცებიც მაქვს ნანახი, გასინჯული. მაგრამ ჩემთან უფრო ახლოს ეს ორი პროპი არის რა. და გენფანები, რომელიც ახლა ლევანის უყენია და ხსნის და HQ-ს აყენებს. არის თითქმის ერთი და იგივე კლასის. ხარისხიც კი ერთი და იგივე, ორივე პოლიკარბონატია, ორივე ერთი და იგივე იმას უძლებს დარტყმას. ერთადერთი ამათ შორის სხვაობა ის არის, რომ იმას დახრის კუთხე HQ-ს აქვს 3.7, პიჩი ამას აქვს 3.4. ხო თუ 3.3-ა, 3.4-ია ეს მეკონი. ხო, 3.4-ია ესა. ხო და ანუ ეგ არის დახრის კუთხე, დახრის კუთხე რა არის? ხო, სიჩქარე მეტი გაქვს, ან უფრო ნაკლები გაქვს, უფრო სმუზი გევასება შემფრენა თუ უფრო აგრესიული. აი ეგ სხვაობები გაქვს. განძლებაში კიდე ეს პროპები, ეს ბანგები, გენფანის ბუნგები. აი ძალიან კარგი. ძალიან. აი ისეთ ტოტებში და ისეთ რა ხარუხს უძლებს ხოლმე რომ რავი რა. ყვითლები დააკვდა ხო იცი შენი მეებს რა ქვია? ოქროს პიგმენტები. ისე ეგ ამბავი აბა თუ დაზუმავ. ახო. კამერას. თან საუკეთესო მატორები უყენია ბიჭს. არ არის ეს ხელწამოსაკრავი მატორები. ძალიან ბალანსირებული არის მოკლედ. ეს Air Sympower-ის მატორებია, რომლებიც ძინა ძრავები არის. კარგები. ბალანსი კარგად აქვს. ხო და არც უკანები ჩამოواردება ბალანსის ამბავში. და მოკლედ. ხო, კი, წინაზრავები ახლა მოუწირა სამპლს. არ არსებობს, ბიჭო, სერიოზული სახით გისმენდი. ბალანსის ამბავში არ ჩამოواردება. მე გადავედა ბიჭო. ან შეგინდა თქვა რომ ჩემი ძრავები ცინა ორი ბალანსის გარეშეა? ანუ მე кайფება ერთხელ ხო? აა, ბლეკბოქს არ გათხოვებ. აი ეგრე, ბლეკბოქს არ გათხოვებ, არ მოკიდო ხელი. არ აიღო ისიქიდან. აი, ყველაზე კაი ის. რა кай ამინდია მეგობრო, მიყვარს ეს მოღრბლული ცაა და სიმარო. მე მიხვდა თქო და. აი ესე მე გადავებ, აი რა კაი ეს. უნდა მოსო. ასაგებია, კარგია. ანუ შენ გადაწყვიტე რომ გამტროლო, ხო? კარგი ძმა. კარგი, ხა მე რაღაცაში გაგტროლო. აი ეს რა არის? რასაგებს ეს? აი ეს რასგიგავს? ეგ არის? არ გეკადრება. ეგ არის პიტიჯით დაბეჭდილი. რომელიც არის გამძლე. აყენებენ ხოლმე ეს გამჭვირვალე არის ხოლმე, გამჭვირვალე მეებს რა, აი კაბელ კანალს ასე ვთქვა. რომელიც არის გამჭვირვალე და საკმაოდ თხელი პლასმასია და ის ხტება მეგობრებო. პროპელ ამის თავი და მუღამი ისაა, რომ ეს რო იღუნება და იღუნება პროპელერი, ხო? შეიძლება გადაგვიჭრას ძრავის კაბელები და მაგისგან ვიცავთ, რომ მე ჩვენ დავჯდეთ და სარჩილავი ძარზოგმენტად არ ვიჩარჯოთ, იმიტომ რომ გვეზარება. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ზარმაცი ბიჭები ვართ, გავზარმაცდით. არა, ხო, რა, ვის უნდა ყოველი ფრენის შემდეგ ამის პაიკი? ხო. მაგრამ მე ისე მაქვს, ხო იცი? სტეკერები დაუჭრიე. სტეკერები მეც მაქვს. ზაკე, უღო დაყენება მეზარება. აი ზუსტად ეგრევე არის. დაყენება მეზარება, მაგრამ მაგას ერთხელ რომ დააყენებ, кай არის რა, მე ზრავი რაღაცა მიასყდე რაღაცა, სა რაღაცა წკახუცებს შესვლი, შეერდებ არც პაიკა გინდა არც არაფერი. აა მაგ პონჩი кайია რა. ზანგა. Solder free არის რა. Oh yes.